დღეს წითელი პარასკევი ამ მძიმე დღე მორწმუნეებისთვის მართლმადიდებელი ეკლესია იესო ქრისტეს ჯვარცმას ჯვრიდან გარდამოხსნას და დაკრძალვას იხსენებს. სახარების მიხედვით მაცხოვარი ჯვარზე სწორედ დღევანდელ დღეს გააკრეს. იერუსალიმში წმინდა მიწაზე ვია დოლოროსას გზას მორწმუნეები დილიდან გადიან, მათ შორის საიმედის გადამღები ჯგუფი, ვარლამ წიკლაური და გიორგი ძოძენიძე. იერუსალიმიდან ვარლამ წიკლაური უერთდება ქრონიკის ეთერს. დღეს წითელი პარასკევია ყველაზე მძიმე დღე მორწმუნეებისათვის, დღე როდესაც სახარების მიხედვით მაცხოვარი ჯვარზე გააკრეს. ეს არის ის გზა, რომელიც ჯვარცმამდე მაცხოვარმა გაიარა. ამ გზას ვია დოლოროსა ჰქვია. ყოველ წელს ვია დოლოროსას გზას ასობით მომლოცველი გადის. წელს განსაკუთრებით არის გამკაცრებული უსაფრთხოების ნორმები ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე. მორწმუნეები გაჩერდებიან მეოთხე გაჩერებასთან, სადაც სახარების მიხედვით მაცხოვარს ჯვარცმისკენ მიმავალ მაცხოვარს შეხვდა ღვთისმშობელი და ჯვარცმამდე არც ერთი წუთით არ მიუტოვებია. ჩვენ დღეს მოვედით აქ, რადგან მწუხარებით გლოვით გავიაროთ ის გზა, რაგზაც გაიარა იესო ქრისტემ ჯვარაკიდებული გოლგოთის მთამდე. დღეს არის უფლის ჯვარცმის დღე, მართალია ჯვარცმის დღეა და მძიმე დღეა, მაგრამ უფალი გვახსენებს, ვინც დაითმინა ყოველივე იგიცა ცხონდაო. და მადლობა უფას ამ დათმენისთვის. 2000 წლის წინ მართა და მარიამი წმინდა ლაზარეს დები, მენელსაცხებლე დედები იყვნენ მაცხოვართან ბოლომდე. ბოლო წუთამდე არ მოშორებიან მას და მომცა უფალმა საშუალება მომადლა, რომ ჩემ შვილებთან ერთად მართასთან და მარიამთან დღევანდელ დღეს მივიახლო მის გარდამოხსნის ადგილს. წელს მეშვიდეს მოვედი პირადად, მე ძიმედ გავიარო ეს გზა. ვილოცო და უფლისწყალობით სასიხარულოდ ამბავი ვაცნოთ ცეცხლის გადმოსვლა. იმდენად მძიმედ გავდივართ ამ დღეს, აი ლაპარაკის თავიც არა მაქვს. ხვალ ველოდებით ცეცხლის გადმოსვლას. და მთელი დიდი აი რაღაც არ ვიცი, აი როგორი განცდებით ვართ არ ვიცი. ამ გზის გავლა ყველა მორწმუნესათვის არის ძალიან მძიმე. ვია დოლოროსა დასრულდება გოლგოთასთან, ხვალ არის დიდი შაბათი წმინდა ცეცხლის გარდამოსვლა, რომელსაც ტელეკომპანია იმედი ტრადიციულად პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ.